serverზე, რომელიც გიჯრობი ყოფასოა და რამოდენიმე დღეში სადავოდ კუნოსის ჩვეულებრივი მანქანები იქნება, ისე რომ დილსი არ დაჭირდეს. და ყველა შეძლოს თამაში. ანახტარი განათებები 3-დან 2-ზე იქნება დინამოს დამატებული. აი აქ ასფალტზე შავი ფაფი. მანქანის ნასიალულები სადაც არის იყო ასფალტი მიხვდება. იგი ფეთი დავამატენ. კლიუს ვაშინი ჯგუფის გზა, ახალი გზა. დიგონშიც გადავალთ. აქამი ვაკოსუ შევსებულია. ორიდე 7 ვერსია დევს უფასო. პიდა პიდა. ვაშინ ის გზაზე აუდეს. ანდა ბოლომდე არავიდეთ. დიდი ვიდეო გამო. პირველი ვეკლუბზე. ბოლომდეა. აქ მოატრიალე. მე და ტელეპორტი ვიდეს. ტელეპორტი უნდა გააკეთოს სადმე ამოყივალ. ნახე ჩატში. სერვერზე ჩატში არის მანქანას რო გააჩერებ ტელეპორტი, სადაც მინდა და ტელეპორტირდები. პლუს ფერი შეცვლა, მანქანის ფერი შეცვლაც. ყველა მანქანას არიცხობა ზოგიერთ მანქანაში იმაში დაავიდეთ. ა? უკან წადი და ავიდეთ დიდუბის ტელეპორტი. არა, აქედან გადავიდეთ. ხო, მაგაშია. პლუს 16-იანებია. პრობლემა შევიცოდა. სადავდა როგორ და დიდუბე 1-2? კი. ოკეი, ბოს. დიდუბეში ვარ. გორგანი ჯერ. ეხლა
ხავით რუსიოცული. What? Ticksunti da ti ongoni. Aurus da vajich. Jedi dube. Ti dube azia. Ti dube. Eu serverze ar teleportabiliz, ama eser confirmapi, sa akidan chegizibia teleporti gevaketot, tu ara da ekidan ese. Unishno sadats gina ro gadakhvide teleport. An confirmapi da pirdapir. Gaachert teleports da gadakhvide. Es reis departmentze deus es api. Nebisme serverze shegilet gamoiqenot. Probit var. Eser dubis khidi. Kuirabi. Gitim peikrebis kemi diskiza. Savaravdot magas gavaketeb da shegulitsdeba ik dodamis khidet. Tad Bicho, vamos a hacer lo rápido. Bicho, internet y... Optimizatski sambovi, jo. Internet, jak... Pochido diskorčica, ale sam... Ja, no, no, nic nie da je sam rád. A pintari argant, chuj. A pintari argant s interneti, nie? Vecchi da scegliere. A che te sanno più se sai il tuo taro per ieri po'. Non ti ha fatto un vero. Potrebbe. Se moima takmam, etki şey maskadan. Uyusma da kadar çiğni. Çopina, çopina. Lan kadar. Ha, uyu, ve sandıdan oldu. Eka, dina mı koyma tego? Damicadet. Patara kujimova. Ekşigimi dinamo zelaktiba. Ava çünye. Hop hop hop. Arçavardı, arçavardı.
იდეკა ის ბოტი გაქრა, თორე გამიტანა. ა ჩვენი საშიშროება. ამის იქით უკვე აღარ გამიახლებია. ჯერჯერობით 3-0-ის გამოშვებამდე იმედია კიდე იქით გავაკეთებ რაღაცებს. დავხვეწავ უფრო სწორედ. Maglubam.